პელე, გამარჯობა. გამარჯობა. სად ხარ ხვიზის? რომ არა ჰიპ-ჰოპ არტისტი, რას გააკეთებდი ცხოვრებაში? რა ვიცი, სტენდაპს. ერთი განსხვავება ჰიპ-ჰოპ არტისტსა და რეპერს შორის არის? ჰიპ-ჰოპ არტისტი ალბათ არის ტიპი, ვინც მერე ანუ მიყვება იმ პროცესს, რაც არის გამოწვეული შენი ცნობადობიდან, მაგრამ არის რეპერი, ვინც ანუ რაღაცა გარეპა დადო, მაგრამ მზად არ იყო იმისთვის, რომ მერე მაგას ყურადღება მოყვებოდა და კონცერტის გაკეთება მოუწევდა და რაღაცეები. ცუდი კომენტარების წაკითხვა. რომელი ქართული რეპ ტრეკი მოგწონს ყველაზე მეტად? აუ, ლადოს რამე. შენი მუსიკა ერთ ფილმში რომ გაჟღერდეს, რომელი ფილმი იქნებოდა? ბორატი. MC, რომელსაც PvP-ში წარმოიდგენ, მაგრამ აქამდე არ ყოფილა. ბიჭო, მანდაც ლადო ალბათ. საუკეთესო ბეთლი, რომელიც Flow მაგაზინის ისტორიაში დადებულა. მე და მონტანა ალბათ. რომელიც არ დევს. რომელიც არ დევს, ხო. თუ ერთი ქართული ტრეკი უნდა წაშალო ისტორიიდან, რომელს აირჩევ? არც ერთ, ჩემი აზრით ყველას თავისი ფუნქცია აქვს რა ამ სამყაროში. ბეთლი, სადაც ყველაზე მეტად ინანე რაღაც. არაფერი არსად. და ბოლოს კითხვა, რომელსაც არავინ გეკითხება და გინდა რომ დაგისვან. ყველა კითხულობს რა შვება პელე, მაგრამ არავინ როგორ არის პელე. როგორ არის პელე? საკაიფოს, შენ რა ხარ? კარგად, მადლობა.